მოგესალმებით, ეთერშია მედია კავშირი ობიექტივი გადაცემით საუბრები ეკონომიკაზე. მე ოთარ ანგურიძე გახლავართ. ჩვენი გადაცემა მოგეხსენებათ გადიოდა 4 შაბათობით, მაგრამ დღეიდან ჩვენ შემოგთავაზებთ ჩვენი გადაცემების ციკლს მხოლოდ 5 შაბათობით და ამიტომ დღეიდან მოგვიწევს 5 შაბათობით ერთმანეთთან სანშეხვედრა და საუბარი ეკონომიკის შესახებ. ჩემი დღევანდელი სტუმარი კი გახლავთ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ეკონომიკისა და ბიზნესის დოქტორანტი ოთარ ავესაძე. ოთარ, მოგესალმებით. მოგესალმებით. ოთარ, მე მინდა შენთან საუბარი დავიწყო იმ თემებით, რაც ბოლო პერიოდში საზოგადოებას საკმაოდ აპელირებს. ეს არის ცოტა არ იყოს სკანდალური თემა პრეზიდენტისა და საქართველოს ბანკების ურთიერთობა. ჩვენ მსმენელს მოეხსენება, 2 დღის წინ პრეზიდენტმა გააკეთა საკმაოდ სკანდალური ინფორმაცია, რომ თითქოს ქართული ბანკები, რუსული ბანკების საკუთრებაშია გადასული. საუბარია სწორედ საქართველოში მოწინავე რეიტინგებში მოწინავე ბანკებზე და ერთგვარი გაურკვევლობაც კი გამოიწვია საზოგადოებაში. ნაწილში ეს იყო შეშფოთება, ნაწილის აზრით მათ უნდა დაეტოვებინათ ანუ კლიენტურა ამ საბანკო სფეროში, თუმცა მეორე დღეს საქართველოს პრეზიდენტმა სინანული გამოთქვა მის მიერ ცრუ ინფორმაციის გაჟღერებაზე. როგორ ფიქრობ, რამდენად უნდა მოქმედებდეს იქცეოდეს საქართველოს პრეზიდენტი ასე და რამდენად მოქმედებს ასეთი განცხადებები საბანკო სექტორზე? პირველ რიგში, როდესაც საქართველოს პრეზიდენტი მიმართავს საკუთარ მოსახლეობას პირდაპირ ეთერში და ამ დროს ეს ინფორმაცია გადაიცემა, რომელიც არის სრულ და გადაუმოწმებელი, ეს არის თავისთავად ძალიან ცუდი ფაქტი, მაგრამ მე ვფიქრობ და ჩემი შეფასება ესეთია, რომ ეს იყო მიზანმიმართული პანიკის დათესვა მოსახლეობაში, რადგანაც მომხდარიყო მოსახლეობასა და ბანკებს შორის გარკვეული უნდობლობის ჩამოყალიბება. მოგეხსენებათ, რომ საქართველოს მოსახლეობის დაახლოებით 60-70%-ს აქვს პირდაპირ ურთიერთობა ბანკებთან, აქვს თავიანთი ქონება ბანკში, იპოთეკის სახით, სესხიათ გამოტანილი. მისი ეს განცხადება, რომ ეს ბანკების აქტივები გადადის რუსული კრემლთან დაახლოებული მის სიტყვები რომ გამოვიყენოთ ბანკების ხელში, ეს პირდაპირ იმის მანიშნებელია, რომ იგი ფაქტიურად ეუბნება მოსახლეობას, რომ თქვენი ქონება გადადის რუსების ხელში, საქართველოს ეკონომიკა გადადის კრემლთან დაახლოებული ჯგუფების ხელში, რაც თავისთავად გამოიწვევს ამ პანიკას და გაუგებრობას, იმიტომ რომ რეალურად ადამიანი, რომელიც წარმოიდგენს, რომ თავისი ქონება, თავისი სახლი ჩავარდება ოკუპანტი სახელმწიფოს ეკონომიკური მაქინაციების ქვეშ, თავისთავად ეს გამოიწვევს გარკვეულ დისბალანსს და შეშფოთებას. ფიქრობ სააკაშვილი ეს ჩემი მოსაზრებაა, რომ მიეჩვია იმ ფუფუნებას, რომ იქ მას არავინ არ უკონტროლებს, თუ რას ლაპარაკობს პირდაპირ ეთერში, ახლა არ ყოფილა ეს. როდესაც პირდაპირ ეთერში დაისვა კითხვა ჟურნალისტისგან, რომ იცით, თქვენ ბატონო პრეზიდენტო ცდებით, რომ ეს ნამდვილად არ არის. გააკეთეს ასევე განცხადებები ბანკებმა, ჩავარდა ძალიან უხერხემლო მდგომარეობაში და არ გამოურიცხავ, რომ დღეს ამას იქით ძალიან ხშირად ჩავარდეს იქ მსგავს უხერხემლო მდგომარეობაში, ძალიან ხშირად, რადგანაც მოუწევს დაფიქრება მის ლეულ სიტყვას, რომ იგი არის საქართველოს პრეზიდენტი, იგი არის საქართველოს კონსტიტუციის გარანტი და მისი მსგავსი დამოკიდებულება, მით უმეტეს ისეთი აპელირება იმ თემით, როგორიც არის ბანკები, ეს მას ნამდვილად არ წარადგება არაფერში. ნამდვილად არც ერთი სოფლიოში არც ერთი თანამდებობა არ ითვალისწინებს იმუნიტეტს, რომ ადამიანს ჰქონდეს ტყუილის თქმის უფლება. მე უბრალოდ ერთის გამიკვირდა ის, რომ ვფიქრობ, ჩემი აზრით, პრეზიდენტის მსგავს განცხადებას ვფიქრობ მოსახლეობაში უფრო დიდი კრიტიკა და უფრო დიდი რეაქცია უნდა გამოიწვია. იმიტომ რომ რეალურად მან პირდაპირ ეთერში თქვა საქართველოს კონსტიტუციის გარანტმა, რომ საქართველოს მოსახლეობის საკუთრება, აქტივები ფაქტიურად გადადის კრემლთან დაახლოებული ორგანიზაციების ხელში. ეს თავისთავად ძალიან სერიოზული განცხადებაა და ბრალდება. არა, ერთი მხრივ რომ გადავიდეს მაგაში პრობლემა არ არის, მაგრამ ეს არის დებორში ერთგვარი პროვოკაცია საზოგადოებაში, რადგან სწორედ სააკაშვილის ხელისუფლებაში ყოფნის დროს ჩვენ გვახსოვს, რომ სწორედ რუსული ბანკი შემოვიდა საქართველოს საბანკო სივრცეში მხედველობაში, მაქუნა შტურბანკი, რომელმაც VTB ბანკის საკმაოდ გაერთიანებული ქართული ბანკი შეიძინა ამ ბანკის და საზოგადოებაში ამას უარყოფითი ტენდენცია ნამდვილად არ მოყოლია და დღეს როიცოდეთ დღევანდელი საპროცენტო განაკვეთებით ერთ-ერთი ყველაზე კონკურენტული, ყველაზე დაბალი სთავაზობს VTB ბანკს საქართველოს მოსახლეობას. ბუნებრივია, როდესაც საქართველოს შემოდის
უცხოური ბანკი ეს ქართული ბაზრისთვის ყოველთვის მისაღებია და შესაბამისად კონკურენტუნარიანობაზე ყოველთვის აისახება, რაც კონკურენტუნარიანობა კი მოსახლეობის კეთილდღეობასა და უკეთეს პირობებს პრინციპში ეს დავამატებდი ბატონო რომ ეს კონკურენტუნარიანობა შეიქმნა, როდესაც საქართველოში მოხდა ხელისუფლების ცვლილება. მომენტალურად განხორციელდა ახალ-ახალი აქციები, ანუ აღარ იყო ეს პირობითად ერთიანი შეთანხმებული პროცენტი ბანკებში. რესპუბლიკა ბანკმა შემოგთავაზა 13.9%, VTB ბანკმა შემოგთავაზა 15%, ანუ დაიწყეს ეგრეთ წოდებული თამაში ერთმანეთთან მომხმარებლის გადმოქაჩვის მოზიდვის მიზნით. ეს ძალიან დადებითი და მისამებელია მეტი არაფერი. ჯანსაღი კონკურენცია ყოველთვის წარმოქმნის ქვეყანაში რეალურ ეკონომიკას. ბოლო პერიოდში ჩვენ გვახსოვს, რომ ერთი უცხოური ბანკი მხედველობაში მაქვს აზერბაიჯანული ბანკი უკვე შეემატა საქართველოს საბანკო სისტემას და მე იმედს ვიტოვებ, რომ კიდევ სხვა უცხოური ბანკების და ადგილობრივი კაპიტალიც გაიზრდება საბანკო სექტორში, რაც გაზრდის კონკურენტუნარიანობა საბანკო სფეროში ვიმეორებ და შემდგომ გააუმჯობესებს იმ სერვის და პირობებს, რასაც ბანკების თავაზობენ მოსახლეობას და ჩვენი მოსახლეობის თავარი დაკვეთაც ეგ არის, რომ რეალურად როგორც ევროპაში აპრობირებული ქონდეთ ხელმძღვანელობა იაპ კრედიტზე. რა არის იაპ კრედიტი? ხომ ეს გამოიყენოს თავისი წარმოების განვითარებაში, შეიძინოს ახალი ქონება, იყიდოს სახლი, გაარემონტოს და ასე შემდეგ. ვფიქრობ, ქვეყნის ეკონომიკის ერთ-ერთი მამოძრავებელი ძალა მართლა ბანკებია და საზოგადოება უნდა იყოს მაქსიმალურად კოორდინირებული და შეწყობილი საბანკო. ამერიკაში მაგალითი რომ მოვიყვანოთ, ცხოვრობენ ფაქტიურად ბანკებით. ევროპაში იდუმენ სახლებს ცხოვრობენ, იმის შიში არა აქვს, რომ ის ბანკი რამე პროცენტს გაუძვირებს, სამსახურს დაკარგავენ და ასე შემდეგ. და ვფიქრობ, ეს მომენტის და ეს მონაკვეთი უნდა დაინერგოს საქართველოში, რომ ვიცხოვროთ ბანკებთან ერთად ცხოვრება. ოთარ ზარი გვაქვს ეთერში შემოვიყვანოთ და შემდგომ განვაგრძელოთ. გისმენთ? მოგესალმებით. გამარჯობათ. ციტრაში საქმე მეგონი სააკაშვილი თავის სიტყვას ასრულებს იმასთან დაკავშირებით, რაც მან გააფართოვა ჩემი არჩევნების შემდეგ, რომ ის მოაწყობს მრავალ ჯადოქრობას ივანიშვილის და მისი პარტიის წინაშე. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ყველამ ნახეთ თუ იმ შეხვედრაზე, რომელიც იყო პრაქტიკულად ყოველების საფრაქციონი მთელი თავისი მოცულობით, ის უკვე ცდილობს რომ პანიკა გამოიწვიოს მოსახლეობაში, იქიდან გამომდინარე, რომ აი ეხლა რუსები რო შემოვლენ, რუსთვისაც ისე დაკარგავს იმ თანხებს, პრაქტიკულად რომელიც ბანკებში გაქვს, როგორც ეს ხდებოდა ადრე რუსეთში გონი პუტინამდე. იმიტომ რომ ეხლა როგორც უყურებთ ჩვენ პუტინის დროს ესეთი ბანკების სისტემატური გაყალბება, ესა გაკოტრება არ ხდება, როგორც ადრე იყო MMF და ახასნაირი აბსურდული ბანკები, რომელიც ნაწილებით და ფილიალებით საქართველოსიც კი ჩამოდიოდნენ და აქაც იგივე საკეთებდნენ და ეს ეთყობა ერთობლივად რომ ავიღოთ, დანაშაულია სახელმწიფოს წინაშე და სახელმწიფოს პოლიტიკის წინაშე, იმიტომ რომ თუ ეხლა ყველა დაეტაკება ბანკებს და თავისთავად ფულებს გამოიტანენ, ბანკების საბანკო სისტემა ჩამოიშლება თუ მას კრედიტი არ აიღეს ეთყობა საერთაშორისო ორგანიზაციებიდან ამ მსოფლიო ბანკიდან და შეიძლება ეს პანიკა, ეს სიცრუე სააკაშვილის ისე შეჭრით ხალხით, რომ პასუხი არ მოეთხოვებოდეს მას. იცით რა არის ალბათ ეს პანიკა ჩემი აზრით მაშინ გამოიწვევს საზოგადოებაში, როცა საზოგადოებამ არ იცის თუ როგორია ჩვენი პრეზიდენტი. და საბედნიერო საზოგადოების ძალიან დიდმა ნაწილმა იცის, რომ საქართველოს პრეზიდენტი ამ მომენტში იმყოფება არადეკვატურ მდგომარეობაში. და შესაბამისად, როდესაც სააკაშვილი იძახის ისეთ ტყუილებს, რომელიც ძალიან მალევე მტკიცდება ამ ტყუილის ჭეშმარიტება, ანუ როგორც ვიცით, ტყუილს აქვს მოკლე ფეხები და ეს ტყუილი ხშირად ძალიან მალე გამჟღავნდება ხოლმე საზოგადოების წინაშე. პირიქით, სააკაშვილის ასეთი განცხადებები უფრო ცუდ სიტუაციაში აყენებს, მაგრამ სამწუხაროდ მას რეალობის და ადეკვატურობის შეგრძნება აქვს დაკარგული და ამიტომ ის მიდის ამ ვაბანკზეც კი. ეს დავამატებდი, რომ ბატონმა აღნიშნა, რომ ჩვენი პრეზიდენტი დაგვემუქრა არა, გვითხრა, რომ ექნება მრავალი ჯადოქრული სვლები. მოგიხსენებათ ბატონო, ჯადოქრობა ყოველთვის დაფუძნებულია დიდ ტყუილზე. ჯადოქრობა ეს არის თამაში, მომხმარებლის გაბრუება. მაგას უნდა და უბრალოდ ამ მსგავსი ნაბიჯით რომ ისევ და ისევ შეიყვანთ, თქვენ ძალიან სწორად აღნიშნეთ, რომ პანიკა რა არის საბანკო სისტემაში, ხომ რომ მოსახლეობა მიაწყდება ბანკებს, გამოიტანს თანხებს, დადგება რიგები, მაგრამ სამწუხაროდ არ დააყოვნა და ძალიან კარგი რომ არ დააყოვნა ეროვნული ბანკის განცხადებამ, ლიბერტი ბანკის ხელმძღვანელობის განცხადებამ, TBC ბანკის ხელმძღვანელობის განცხადებამ, რომ თქვენს რომ ეს ინფორმაცია არის აბსოლუტურად ტყუილი, არ ვეთანხმებით, რა ძალიან მისასალმებელია, რა თქმა უნდა. და რეაგირება შესაბამისი იყო, ბატონო, მეორე დღეს მოიხადა ბატონო პრეზიდენტმა ბუდიშის რომ ინფორმაციის გავრცელებისათვის, მაგრამ სწორედ ამაშია ტრაგედია, რომ ქვეყნის პრეზიდენტი იხდის ბოდიშს
სრულ ინფორმაციის გავრცელებაში პირდაპირ ეთერში და ერთად დავამატებდი, შეიძლება თემას არ ეხება, მაგრამ დარწმუნებული ვარ, ანალოგიური ტყუილი იყო, რათა სააკავშირმა თქვა, რომ პატრონმა აიღო ხთამი, როგორც ეხლა თქვა, რომ ბანკები იყიდეს რუსებმა. დაახლოებით იგივე ტყუილი იყო ეს, შემიძლია ამაზე განაცხადოს სრული პასუხისმგებლობით. უკაცრავად გადახვევისთვის. როდესაც საზოგადოებაში პანიკის დათესვაზე საუბრობთ, სულ ცოტა ხნის წინ ჩვენ გვახსოვს ასევე ყოფილი პრემიერის თითქმის მსგავსი განცხადება მხედველობაში მაქვს, როდესაც პრემიერი გამოვიდა და ყოფილი პრემიერი უბრალოდ გამოვიდა და საზოგადოებას ამცნო ქვეყანაში კრიზისის არსებობის შესახებ, თუმცა ეს რა კრიზისი იყო, მე მგონი თვითონაც ძნელად გასარკვევი იყო მისთვისაც, იმიტომ ხან იყო გამოსვლა, როდესაც ის საუბრობდა ეკონომიკურ კრიზისზე, იყო შემდგომი გამოსვლა, როდესაც საუბრობდა საბიუჯეტო კრიზისზე. შენ როგორ ფიქრობ, ოთარ, როგორც დოქტორანტი, როგორც მომავალი დოქტორის კანდიდატი, მომავალი დოქტორი, ბოდიში, როგორ ფიქრობ, რამდენად არის ამის საფრთხე ქვეყანაში? ან როგორც ყოფილმა პრემიერმა გითხრა, ჩვენ ახლა უკვე გვაქვს რეალურად ეს კრიზისი. კარგით, დავიწყოთ იქიდან, რომ შეგვიძლია გავაკეთოთ პარალელი სააკაშვილის ამ ბანკებთან მიმართებაში განცხადებასა და პრემიერის განცხადებას შორის, ხო? ორივე შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობა ცდილობს დათესოს და დაანერგოს პანიკა ქვეყანაში, რომ რეალურად ქვეყანა არის კატასტროფის წინაშე, რომ კოტრდება ბანკები, ქვეყანაში არის საბიუჯეტო კრიზისი, მაგრამ აქ განსხვავება ერთია. ბატონ ვანოს მე არ მინდა ეს უხეშად გამომივიდეს, მაგრამ მის ყოფილი პრემიერ-მინისტრია და მან უნდა იცოდეს განსხვავება თუ არა არის საბიუჯეტო კრიზისი და რა არის საფინანსო კრიზისი. საბიუჯეტო კრიზისი ეს არის, როდესაც აღმასრულებელი ხელისუფლება ვერ თანხმდება საკანონმდებლო ხელისუფლებასთან ბიუჯეტის თემაზე. ამ შემთხვევაში ბიუჯეტი დაამტკიცა პარლამენტმა, პრეზიდენტმა ამ ბიუჯეტს ხელი მოაწერა, აქედან გამომდინარე საიდან არის, ხომ? საბიუჯეტო კრიზისი. ბატონ ვანოს უნდა დაეთქვა, რომ საქართველოში არის საფინანსო კრიზისი, ფინანსური კრიზისი. ამ შემთხვევაში ვერ დავეთანხმები, იმიტომ რომ რეალურად ეს ფაქტია სახეზე, რომ ფინანსის სამინისტროს ტრანსფერები წინსრებით აქვს შესრულებული, აბსოლუტურად ეტაპობრივად და თანმიმდევრულად მიმდინარეობს ხელფასების გაცემა, პირიქით მინდა გითხრათ, რომ მასწავლებლებს გაეზარდა თანაზღაურება, ყველა საჯარო სკოლის პედაგოგს გაეზარდა თანაზღაურება 70 ლარით. ეს ძალიან დიდ და მე შემიძლია მოგიყვანოთ ციფრები ბატონი ვანოს წინააღმდეგ, მოდი ესე ვიტყვით, 2012 წლის იანვარში საქართველოს ბიუჯეტში საგადასახადო შემოსავლები იყო 451 მილიონ 700.000 ლარი, ხოლო 2013 წლის იანვარში 461 მილიონ 800.000 ლარი, ანუ 10 მილიონი ლარით მეტი, ვიდრე წინა წლის იანვარში. ეს არის თუ არა ზრდა? ეს არის ზრდა, ეს არ არის საფინანსო კრიზისი ქვეყანაში. 10 მილიონით გაიზარდა. იანვარი წლევანდელი შარშანი იანვარს შევედაროთ. მაგრამ აქ მას საუბარი ქონდა, რომ შეჩერდა მცირე და საშუალო ბიზნესის ბრუნვა, დავარდა მარჟები, ეს წვილია. ეს წვილია. აქვე მინდა ძალიან სასიხარულოა და მინდა ეს აღვნიშნო, რომ გააქტიურებულია მართლაც მცირე და საშუალო ბიზნესი. ის ბრუნვა გაიზარდა ბიუჯეტში მისი 1/5 წილით. ეს ძალიან საინტერესოა. რაც შეეხება მონოპოლიებს, იქ მართლაც იგრძნობა გარკვეული შევერხებები, იმიტომ რომ ხელისუფლების ცვლილების შემთხვევაში, ხელისუფლების ცვლილება რომ მოხდა ქვეყანაში, ხომ? გარკვეულად ეს შეეტყო წინა ნაციონალური მოძრაობის მიერ მფარველობის ქვეშ არსებულ კომპანიებს და მათ მხოლოდ შეუწიათ რაღაც დონეზე ბრუნვები. მაგრამ ახლა ძალიან საინტერესო ციფრები გამოაქვეყნა შემოსავლების სამსახურმა და ფინანსის სამინისტრომ. ესე იგი 22 იანვრის, კონკრეტულად ამ წლის 22 იანვრის მონაცემებით აქტივობამ გადააჭარბა, ანუ ჩეკების ამორთმით რო ვივარაუდოთ, რაც იყო წელს იანვარში, ანუ ბრუნვა მცირე და საშუალო ბიზნესში გაზრდილია 100 მილიონი ლარით. ეს არის 15% ვიდრე მთელი 22 დღის განმავლობაში შეფარდებული შარშან 30 დღეზე. ანუ შარშან წელს 22 იანვრის მონაცემებით არის იმაზე მეტი ბრუნვა, ვიდრე იყო შარშან მთელი იანვრის განმავლობაში, ხო? ეს არის ფაქტი, ეს არის ციფრები, ეს შეგიძლია მოითხოვოთ ნებისმიერმა და გადაამოწმოთ. აქედან გამომდინარე, მინდა აღვნიშნოს სრული პასუხისმგებლობით, რომ ბატონი ვანო მერაბიშვილი უბრალოდ ტყუის და ცდილობს იგივეს, რომ მოსახლეობაში დათესოს პანიკა. შიში, მეტი არაფერი. ასევე დაგეგმილია წელს, რომ იქნება მინიმუმ 6%-იანი ეკონომიკური ზრდა, ამას დაგვპირდა დღევანდელი მოქმედი ხელისუფლება და ძალიან დიდი იმედი მაქვს იმის, რომ ეს როგორც მინიმუმ იქნება შესრულებული და არა გადაჭარბებული თავისთავად. მოლოდინი არის ამის.
ოტარ შენ საუბარში შეხე სტატისტიკურ მონაცემებს და მე მინდა ამ კუთხით გითხრობ როგორია საქართველოში სტატისტიკური მდგომარეობა იმის გათვალისწინებით რომ სტატისტიკის დეპარტამენტმა გამოაქვეყნა ახალი მონაცემები და აი ხომ როგორ შეაფასებ შენ აი ამ ახალ ძალიან კარგი ძალიან საინტერესოა ეკონომიკური აქტივობა ეს მართლაც საინტერესოა დავიწყოთ იქიდან ბატონოთან რომ 2012 წელი გამოირჩეოდა ინვესტიციების კლებით გამოირჩეოდა ის იმიტომ რომ იყო პოლიტიკური დაპირისპირების წელი მიმდინარეობდა დაპირისპირება ღია იყო არჩევნები და ასე შემდეგ ხომ პრაქტიკულად შეუძლებელი იყო ბიზნესის კეთება საქართველოში თუ არ ქონდა ასევე წინახელისუფლების მხარდაჭერა ეს იყო ძალიან ძველი ტენდენციები ეს მე სტატისტიკასთან ძალიან ბევრი ინფორმაცია გამოვაქვეყნა მაგრამ მე მხოლოდ დავკონკრეტები ამ შემთხვევაში ბიზნესის მიმართულებაზე აქ რა იყო ანუ მინდა ხაზი გაუსვა თავიდან იმას რომ ბატონი პრემიერ-მინისტრი შეხვდა ბიზნესმენებს იქ მან აღნიშნა ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც რომ საქართველოს ეკონომიკის აღორძინებაში გადამწყვეტი როლი ენიჭება ბიზნესმენთა მიერ ჩადებულ ინვესტიციებს საქართველოში და ეს ძალიან კარგი ფაქტი შეიძლება მცირედით მაგრამ დასაბუთდა ოფიციალური წყაროთი და მონაცემებით რომ მაგალითად 2013 წლის იანვარში საქართველოს საგარეო სავაჭრო ბრუნვა შეადგინა 665 მილიონი აშშ დოლარი, რაც წინა წლის მაჩვენებელზე 1% მეტია. აქედან ექსპორტი 196 მილიონი აშშ დოლარი იყო 25% მეტი, ხოლო იმპორტი 468 მილიონი აშშ დოლარი, 6% ნაკლები. ანუ ეს რას ნიშნავს? რეალურად დაფიქსირდა საქართველოში ფაქტი ბოლო პერიოდის განმავლობაში, რომ გაიზარდა ექსპორტი და შემცირდა იმპორტი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ეს არის ძალიან კარგი ჩვენი ქვეყნისთვის და ამიტომ ძალიან დიდი იმედს მართლა რომ თუ გაგრძელდება მთელი წლის განმავლობაში ძალიან დიდი იმედი მაქვს გაგრძელდება ეს ტენდენცია მთელი წლის განმავლობაში საქართველოში ჩამოყალიბდება და შეიქმნება მსგავსი ტიპის ორგანიზაციები თუ კომპანიები საწარმოები რომლებიც ჩაანაცვლებენ იმპორტს ეს იქნება ჩვენთვის და ჩვენი ქვეყნის ძალიან მნიშვნელოვანი მართლა რომ რეალურად მოხდეს ქართული წარმოების განვითარება და ძალიან დიდი დოზით რო ვარ დამოკიდებული იმპორტზე რაღაცას თან ჩანაცვლეს ეს ყველაფერი. შენ შეხე ესეთ თემას, რომელიც საქართველოში არის დამოკიდებული სწორედ ინვესტიციების ზრდაზე. ერთი მსხვილი, იმიტომ იმ პერსპექტივაზე, რაც შენ გამახვილე ყურადღება წარმოუდგენელია თუ საქართველოში ინვესტიციური ნაკადი და ფინანსები არ გაიზრდება. შენ როგორ აფასებ საქართველოს საინვესტიციო მდგომარეობას დღეს? საქართველოს საინვესტიციო მდგომარეობა ძალიან საინტერესო თემაა ეს და ამაზე შეგვიძლია ჩვენ ძალიან ბევრი ვილაპარაკოთ, მაგრამ ჯობია კონკრეტული აქცენტები დავსვათ. ისევ და ისევ გამოვალიქიდან რომ 2012 წელი მართლა იყო ინვესტიციების შემცირების პერიოდი, მაგრამ ასევე მინდა ეს აღვნიშნო, რომ რაც შემოდიოდა ინვესტიციები ბატონოთან, ეს ძირითადად ორიენტირებული იყო უძრავ ქონებაზე, ესე რომ ვთქვათ და ეს არ იძლეოდა იმ საშუალებას ეყოლებოდა გაზრდილიყო. ანუ ეს იყო პირდაპირ უძრავ ქონებაზე ორიენტირებული ინვესტიციები. დღეს როცა რეალურად მოხდა შეცვლა ქვეყანაში არსებული მდგომარეობის, გაჩნდა მართლა იმის შანსი, რომ საქართველოში როგორც ადგილობრივმა წარმოებლებმა ჩადონ თავიანთი ფული, განავითარონ თავიანთი ბიზნესი და მოხდნენ ასევე უცხოელი ინვესტიციების დაინტერესება. ხო, ამ შემთხვევაში რა არის საჭირო? ძალიან კარგი იქნება, ძალიან საინტერესო იქნება მართლა რომ მე ვფიქრობ, რომ ინვესტორებს უნდა შევთავაზოთ რეგიონალური მიმართულებით დაინტერესებები, იაფი მუშახელი და ასევე, როდესაც საქართველოში და უკვე მინდის ამაზე საუბრები რომ გაიხსნება რუსული ბაზრები, ეს ინვესტორის იქნება დამატებითი სტიმული. რომ ახლა წახრომ ან განახორციელოს თავის ინვესტიცია, აწარმოოს რაღაცა პროდუქტი, ამის დაბინავების და რეალიზების საშუალება მიეცემა. რუსულ ბაზარს თუნდაც. ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. საქართველოს როგორც გავიკეთება ფინანსთა მინისტრს ქონა ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრები ამერიკაში, ასევე იყო ჩამოსული გარკვეული საზოგადოება აქ და ძალიან დიდი იმედები არსებობს იმის, რომ გახორციელდება საქართველოში ინვესტიციები. დღეს რეალურად ამის გარემო არის, დღეს რეალურად ამის მართლა პოლიტიკური ნება, დღეს არავინ არ შეუმოწმებს პოლიტიკურად ვის რა გაგდარა შეუმა, ხოლო ეს ყველაფერი იქნება სამართლის და კანონმდებლობის საფუძველზე. დღეს არავინ არავის არ მოგთხოვს ეგრეთ წოდებულ დაკრიშვას. დღეს არავინ არავის არ ჩაუჯდება წილში გამორიცხულია ეს ამბავი უკვე. საქართველოში რეალურად ერთხელ და სამუდამოდ უნდა იყოს ბიზნესის თავისუფალი. რაც იყო დღევანდელი ხელისუფლების წინასაარჩევნო ერთ-ერთი მთავარი დანაპირები. რომ იქნება თავისუფალი იქნება ბიზნესი. რაც შეეხება ამ მიმართულებას, ხომ იქნება ძალიან საინტერესო ფონდები. იქნება ფონდები, რომლებიც დაეხმარება
მოსახლეობას და ასევე მეწარმეებს თავიანთი საქმიანობის განვითარებაში, მე არ შემეძლია არ აღვნიშნო სოფლის მეურნეობის ფონდი, ეგრეთ წოდებული მილიარდიანი ფონდი, რომელიც უკვე ხშირად მიდის ამაზე საუბრები, ეს ვფიქრობ მოახდენს ძალიან დიდ სახალისებას ქართველი მეწარმეების, გაუჩენს დამატებით შესაძლებლობებს მათ, გაუჩენს იმის საშუალებას, რომ გაეცნონ და აითვისონ თანამედროვე ახალი ტექნოლოგიები და რეალურად თუ იქნება გასაღების საშუალება, თუ იქნება მოყვანილი საქონლის დაბინავების საშუალება, ეს მოგცემს იმის გარანტიას, რომ ეს ყველაფერი ამუშავდება და ამას მიეცემა სისტემატიური სახე. ჩემი აზრით საკმაოდ საინტერესო იდეა შემოგთავაზა ახალმა ხელისუფლებამ სწორედ აი ამ ფონდების სახით, როდესაც გამოყო ინვესტიციების და ზოგადად ქვეყნის ეკონომიკის გაუმჯობესებისთვის აი ამ ფონდების იდეა, რადგან საქართველოში ამ დრომდე არ ყოფილა ამ მოცულობის ფონდების დაფინანსება და შესაბამისად ძალიან საინტერესო იქნება ჩემი აზრით საზოგადოებაში დროზე სწრაფად გამოვიდეს საჯარო დისკუსიისთვის ის თემები, რაც შეიძლება ამ ფონდის საქმიანობები ითვალისწინებდეს. მხედველობაში მაქვს თუ როგორ მოხდება ამ ფონდებში სახსრების აკუმულირება, ასევე დაკავშირება და გატანა ფონდიდან სისხლის დაგება, იმიტომ თუნდაც იგივე სოფლის მეურნეობის თემატიკას თუ ჩაუღრმავდებით, ჩვენ გვქონდა წინასაარჩევნო დაპირება, რომ შეიქმნებოდა 1 მილიარდიანი ფონდი 4 წლის განმავლობაში, თუმცა გაჩნდა პერსპექტივა, ნუ ყოველ შემთხვევაში ჩვენ ახალი ხელისუფლება გვთავაზობს ამას, რომ პირველივე წელს შეიქმნება 700 მილიონიანი მოცულობის ფონდი, ანუ პირველ წელსვე იქნება ამ მოცულობის, თუმცა საინტერესოა ჩემი აზრით, როგორ მოხდება ამ ფონდის საქმიანობის დაბალანსება ფონდსა, ინვესტორებსა და სწორედ აი გლეხებს თუ ფერმერებს შორის, რომლებიც შემდგომ განაპირობებენ უკვე სოფლის მეურნეობის პროდუქტის შექმნას, მათი ხარისხის უზრუნველყოფას და შემდგომ მათ გასაღებას. მეორე მხრივ, ჩემი აზრით, საკმაოდ საინტერესოა ასევე იგივე საინვესტიციო ფონდი, რომელსაც იგივე ამავდროულად სუვენერული ფონდი, რომელიც შეიქმნება 2 მილიარდიანი კაპიტალის მოცულობით და აქაც იგივე კითხვებია ჩემი აზრით, რომ რა შეიძლება ამ ფონდმა განაპირობოს, ანუ როგორ მოხდება ამ ფონდში პირველ რიგში კაპიტალის აკუმულირება და რა კაპიტალი და რა პირობებით იქნება წარმოდგენილი. ხოლო ჩემთვის როგორც ახალგაზრდისთვის და ასევე მე ვიცი ძალიან ბევრი ახალგაზრდები არიან, რომლებსაც აქვთ იმის პერსპექტივა, გრძელვადიანი პერსპექტივა და ჩემი აზრით აი ამსეთი ახალგაზრდებისთვის მესამე ფონდი არის სწორედ ძალიან საინტერესო, რომელიც არის ახალგაზრდული ფონდი, რომელიც ახალგაზრდული პროექტებს და ინოვაციურ იდეებს დააფინანსებს ახალგაზრდებში, რადგან ჩემი აზრით ეს იქნება ერთ-ერთი საზომი დღევანდელი განათლების სისტემის, რადგან სწორედ განათლების სისტემა მოგცემს რეალურად ახალგაზრდულ ინოვაციებს და ახალგაზრდულ პროექტებს. თუ იქნება განათლების რეფორმა კარგი, იქნება კარგი პროექტები და იქნება კონკურენტუნარიანი ამ ფონდში წარდგენილი განაცხადები. ხოლო თუ განათლების სისტემა დარჩება იგივე დონეზე ან წავა უკანა საფეხურებზე, ბუნებრივია ამ ფონდის არსებობაც ეჭვში იქნება ან ვერ იქნება ისეთი ეფექტური ყოველ შემთხვევაში. თუმცა მე ვფიქრობ, რომ ამ ფონდის არსებობაც მის ახალგაზრდებში გააჩენს სტიმულს, რომაც შექმნან უფრო მეტი, ვიდრე აქამდე ქმნიდნენ. როდესაც საუბრობთ აი ამ ფონდებზე, ჩვენც ახსენეს საუბარში და მეც მინდა გავაგრძელოთ ჩვენი საუბარით სწორედ სოფლის მეურნეობის თემას. დღეს დაიწყო უკვე დაწყებულია ყოველ შემთხვევაში აი მიმართულებით აქტივობები, დაიწყო ხნის პროცესი ბევრ რეგიონში და უკვე გაჩნდა მოსახლეობაში იმის იმედი, რომ მათ ექნებათ დამუშავებული მიწები, ექნებათ კარგი მოსავალი, დაზღვეული მოსავალი და შემდგომ მათ გაუჩნდათ აი ამ რუსეთის ბაზრის რეალიზების საშუალება. გახსნით სწორედ აი ამ პროდუქტის რეალიზაციის საშუალება. შენ როგორ უყურებ დღეს სოფლის მეურნეობის პერსპექტივას და რამდენად სწორედ არის დასახული ახალი ხელისუფლების მხრიდან აი ეს პერსპექტივები და მიზნები?
დავიწყებ იქიდან, რომ ბაზრის გახსნა ეს აგრობიზნესის და სოფლის მეურნეობის განვითარებას შეუწყობს ხელს. რაც დამატებითი შემოსავალია ქვეყნისთვის. მიმაჩნია, რომ ამ ბაზრის გახსნა ხელს არ შეუშლის არანაირად არ შეუშლის ხელს ინტეგრაციას, ეკონომიკურ ინტეგრაციას ევროპასთან და ამერიკასთან. ჩვენ რო გადავხედოთ მათ რეკომენდაციებს, მათ დასკვნებს, ისინი ყოველთვის გვეუბნებიან, რომ მაქსიმალურად გქონდეთ მშვიდობა და სტაბილურობა თქვენს რეგიონში. გქონდეთ ღია სავაჭრო ურთიერთობა თქვენს სამეზობლოსთან. პრინციპში ამ რეკომენდაციების არ გამოყენება აქამდეც იყო პრობლემა. მაგრამ ახლა მეორე მომენტი, ჩვენი ბაზარი, ჩვენ სადაც გვაქვს ორიენტირება, ხომ ეს არის რუსული ბაზარი. რუსეთი რამოდენიმე ხნის წინ შევიდა მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში, გახდა მაგის წევრი. ჩვენ პრინციპში ამ ორგანიზაციის ტესტებიდან გამომდინარე გქონდა იმის უფლება და იმის საშუალება, რომ შევსულიყავით მის ბაზრებზე, მაგრამ აქ საჭირო იყო პოლიტიკური ნება. აქ საჭირო იყო პოლიტიკური დაჯდომა, დისკუსია, საუბარი, რომ ჩამოყალიბებულიყავით ერთ კონკრეტულზე, რომ შევიდეს ეს როგორ და რანაირად, ხომ? ვფიქრობ, ისევ და ისევ გამოვალ ამ პრინციპიდან, რომ დღევანდელი ხელისუფლებიდან გამომდინარე ეს თავსებით შესაძლებელია და გაიხსნება ეს ყველაფერი და გაგდება. დღეს ხვალ ზეგ და გამოჩნდება შედეგი. შედეგი გამოჩნდება შემოდგომაზე. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ თუნდაც გადავერთვები ახლა რუსულ ბაზარზე, რუსული ბაზარი არის ძალიან მზარდი და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და რაც არის ძალიან ყურადსაღები ის არის, რომ ჩვენი ქართული პროდუქცია რუსეთის ბაზარზე არის ცნობადი. ანუ ჩვენი პროდუქცია იქ არის ცნობადობა აქ ძალიან მაღალი. ანუ ისეთი ტიპის რეკლამა და ძლიერად, ანუ როგორ თქვა, აგრესიულად შეჭრა ბაზარზე არ იქნება საჭირო. მაგრამ მოდის თაობა, რომელმაც პრაქტიკულად უკვე აღარ იცის ქართული პროდუქცია და მათთან ცოტა არ იყოს მეტი სამუშაო იქნება იმისთვის, რომ მათ ირწმუნონ ქართული პროდუქციის სიჯანსაღე და ის ნატურალურობა, რაც მათ წინათაობას ჰქონდათ და მე ვფიქრობ, ცოტა არ იყოს ამ შემთხვევაში გაუჭირდებათ, რადგან ის ნიშა, რომელიც ეკავა ერთ დროს ქართულ პროდუქციას და რომელიც დაკარგა საქართველოს და ქართულმა პროდუქციამ ვიმეორებ რუსეთის ბაზრიდან გამოდევნის შემდეგ სწორედ სხვა პროდუქციამ ჩაანაცვლა და მაგრამ მე ფაქტი მინდა ვთქვა, რომ საქართველოს ჩვენი ქვეყნის შემდეგ ჩვენი პროდუქტის ცნობადობა ყველაზე მაღალი არის მაგ ქვეყანაში. ეს არის ფაქტი. ამას ვერ გავექცევით. რომ ცნობადობა იგივე ქართული ჩაის, ქართული ბორჯომის, ხომ, ქართული ხილბოსნეულის უფრო გაცილებით მაღალია რუსეთში, დასათა სივრცეში ვიდრე დაუშვათ ევროპასა თუ ამერიკაში. და რეალურად ეს კიდე აქ არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, რომ რუსეთში მაინც და მაინც არ არის ის ბერკეტები, რომ აი ხარისხის მოთხოვნის მიმართ არ არის ძალიან განსაკუთრებული ყურადღება მიქცეული. მაგრამ ეს გვაძლევს იმის საშუალებას, ჩვენ ის გამოვცადეთ, რომ როდესაც რუსეთმა ჩვენ დაგვადო ბლოკადა, ეკონომიკური ბლოკადა, ევროკავშირმა მოგთხოვა ჩვენ ფაქტიურად გაგვეუმჯობესებინა, გაგვეორმაგებინა ხარისხი. რეალურად დღეს ეს კარგი გაკვეთილი როგორ თქვა, მაგრამ გამოდგა ისე, რომ საქართველოს შეექმნა ხარისხიანი პროდუქტი. ფაქტიურად ჩვენ შევდივართ რუსულ ბაზარზე განახლებული ქართული საქონლით. განახლებული ეტიკეტით, განახლებული ხარისხით. ეს ძალიან კარგია. აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ ესე ვიტყოდი მამაპაპისეული ტრადიცია, ნათქვამი და პლუს ქართული ხარისხი იზავს იმის საშუალებას, რომ რეალურად ისე დაბრუნდება და ცნობადი და მოთხოვნადი იქნება ქართული პროდუქცია რუსულ ბაზარზე. სარი გვაქვს ეთერში მოусმინოთ და განვაგრძოთ. გისმენთ? გამარჯობათ. ეხლა გვიან ჩავწერადიო. დიახ, გისმენთ. ხო და უსმენთ ყველაფერს. ცისმადლით ჯერ კიდე არის რუსეთში ის კატეგორია ხალხისა, რომელმაც იცის რა არის საქართველოს როგორი პროდუქტი მიდიოდა აქედან. ხო და მე მგონი მოუყვები ახალგაზრდებსაც გააგებინებენ საქართველოსთან ჩასული პროდუქტი როგორია და განსაღია, იმიტომ რომ მე მუშაობდი ერთ დროს მქონდა აქედან პროდუქტი და მთელი სიმბირი იყო გაკვირვებული, აქედან ჩასული ვაშლი, აქედან ჩასული და გიძებოდნენ დამსაჭირო ჩავქონდა თქვენ იზახოდნენ რომ ეხლა გაკრიფეთ თოგათო რა ქვეყანაა ეს საქართველო და ჯერჯერობით კიდე ჩემი ასაკის ხალხი 50-60-65 წლის ხალხი ცოცხლები არიან და იციან მოუყვებიან იმ ახალგაზრდობას თუ როგორი ჯანსაღი საბერძნეთიდან ჩამოტანილი ფოთოხალს საბერძნეთიდან ჩამოტანილი ლიმონს არაფიგურებდნენ და ჩვენი პატარა უბრალოდ პატარა ლიმონი და პატარა ფოთოხალი ხელაფასი ქონდა და მოკლედ რო იყვნენ რიგები და არ არის ეს პრობლემა მე მგონი. გადაწყდება ეს საკითხი, თავარია რომ მოხდეს ბაზარზე. დიახ, მადლობთ.
ბატონო თარითაც დავამატებდი რომ რეალურად დღეს რომ დღევანდელი სიტუაციით მივიმსჯელოთ ჩვენ ვართ ორი ერთმანეთში კონფლიქტში მყოფი ქვეყანა მაგრამ მინდა გამოვიდა იქიდან რომ ეკონომიკას არ აქვს საზღვრები დღეს მსოფლიოში ძალიან ბევრი მაგალითია იმის რომ დაძაბული პოლიტიკური ვითარების მიუხედავად ერთმანეთში სავაჭრო ბრუნვა არ ჩერდება მაგალითად ირლანდია რომელიც ვაჭრობს ბრიტანეთთან, ასევე ისრაელი, რომელიც ვაჭრობს არაბულ ქვეყნებთან, ტაივანი, რომელიც ვაჭრობს ჩინეთთან. ანუ ამის მაგალითები არსებობს მსოფლიოში. ახლა გამომდინარე, ახამდეც ეს ბლოკადასაც არ ვამართლებ, რა თქმა უნდა, მაგრამ დღეიდან გამომდინარე და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, ისევ და ისევ დაუბრუნდები ბატონ პრეზიდენტს. არა მარტო ბანკების თემისა, მან ასევე საშინელება თქვა, პირდაპირ მნიშვნელობით საშინელება თქვა, რომ ქართველი ჩინოვნიკები როგორ თუ არაწორად უკაცრავად შეადარა ძაღლებს, რომლებიც დგანან უკანა თათებზე და ხელის კანკალით უსხავენ ღვინოს რუსეთთან როგორ ქვია შემოწმების ჯგუფს თუ რაც ჩამოვიდა, უნიშნავს გამოგზავნილ ხალხს მაგ საუბარი. მაგ ჯგუფის შემდგომ ვისაუბრებთ. მორიგი ზარი გვაქვს, სათო შემოვიყვანოთ, გისმენთ? გამარჯობა. მოგესალმებით. თქვენ ახალგაზრდა ხალხს ეხმობათ ძალიან. და ეს რომელიმე ორგანიზაცია არის ფაქტი არის თუ უბრალოდ როგორც პროფესიის მიხედვით ეკონომისტები ხართ თუ არის? კი, პროფესიის მხრივ ეკონომისტი. დიახ, პროფესიულად. ეკონომისტები ხართ? დიახ. ორგანიზაციებს მე არ ვარ ახლა ეკონომისტი, მაგრამ აი თქვენ რუსეთის ბაზარი დაახო, ახარეთ ამ ხალხს და რაღაც ვიჭირს ამ და ამშენდეთ რუსეთის ბაზარზე რომ გამყიდეთ პომიდორს და პორტოყალს რაღაც ვინაფაზეთ და სამაჩაბლო. გასაგებია, მაგრამ ჯერ ესეთი რუსეთის ბაზარი თავისი სიდიდით არ არის იმ ხელა რა ხალხს თვითონ რუსეთის თავისი ტერიტორია 150 მილიონი მოსახლეობა და მეტი არ არის. დანარჩენი ბაზარი მსოფლიოს ბაზარი არის გასაკაცილებით პროდუქტი. ესეთი. და მე ვერ გამიგია, აი ვერაფერს ვერ გავიგე. რატომ მაინც და მაინც ეკენებით ქვეყანას და ტენით იქეთ იმ ქვეყანაში რომელმაც გენოციდი მოუწყო ქართველებს. თუ ამას რატო ვერ ხვდებით? რატო არ გტკივათ ეს ყველაფერი? ამიხსენეთ რა. გენოციდი მოუწყო ქართველებს და აგრძელებს დღეს აი ამ გენოციდს რუსეთი. აი თქვენი საყვარელი რუსეთი. აი დამიხსენეთ ეს პეტერბურგი მაგრამ. მადლობთ. კი ბატონო, ძალიან საინტერესო შეკითხვა დასვა ბატონო. მინდა გავცეპასო თუ შეიძლება ამაზე. პირველ რიგში ბატონო ჟარგონს არ გამოვიყენებთ. რატომ ესე გსურს რუსეთთან კოაბიტაცია? არ გამოვიყენებთ თქვენ ჟარგონს. ანუ ამ შემთხვევაში რა ხდება? ძალიან მარტივად. პირველ რიგში თავიდანვე აღნიშნე, რომ არანაირად არ უნდა მოხდეს მარტო ერთბაზარზე ორიენტირება და უნდა მოხდეს ასევე ათვისება და განვითარება ევროკავშირისა და ამერიკის ბაზრების. ის მათი რეკომენდაციის საფუძველზე რომ უნდა გავაკეთოთ სამეზობლოსთან ღია ეკონომიკური ურთიერთობები. მაგრამ აქ არის ერთი ძალიან დიდი მაგრამ. საქართველოს ამ ეტაპისთვის, ეს შეგიძლიათ გადაამატოთ, არ არის ჩემი სიტყვები და ჩემი ნააზრები მარტო. საქართველოს არ აქვს ამ ეტაპზე იმ დონის და იმ რაოდენობის ხარისხის წარმოება და იმ ხარისხის, რომ დააგმაყოფილოს ევროკავშირის ბაზრები. ხოლო როდესაც როიძახით, რომ არაფერი ბაზარი არ არის, 140 მილიონიანი ბაზარი, სადაც ესტრაფის შესვლას თვით ევროპას, ჩინეთიც, ამერიკას და ასე შემდეგ, არ აქვს ჩვენს მიმართ, ზოგადად პროდუქციის მიმართ განსაკუთრებული ხარისხის მოთხოვნები და პლუს არის ცნობადი. და პრინციპია საბაზრო ეკონომიკის ეგეთი, სადაც იყიდება, უნდა გაყიდო. რატომ მაინც და მაინც ევროპაში ჩვენი პროდუქციის მომხმარებელია, ჩვენი ქართული რომელიც შედის რაღაცა დოზით რომელიც შედის, იყოს იმაზე გაცილებით ნაკლები, რამოდენიმე ათეულჯერ ნაკლები, ვიდრე ჩვენს ნაწამს მოიხმარს ამ შემთხვევაში პირობითად თქვენთვის ავაცახსენებ რუსული ბაზარი. მე მესმის თქვენი რომ იყო რუსეთი არის ქვეყანა რომელმაც მოახდინა საქართველოს ტერიტორიების ოკუპაცია. ჩვენ ამას ვაღიარებთ, მაგრამ აქ ჯდომა, ყიჟინი, რომ რუსეთი არის ოკუპანტი, ვიქნიოთ ხელები და რაც სააკაშვილი ლაპარაკობს გუშინ ტელევიზორში რომ ქართველები ენის ლოკვით ხვდებიან და შესაძლოა ეს არ შეიძლება. როდემდე უნდა იყოს ეს ჭამა და გრეჯვა ერთმანეთის? მესმის რომ პრობლემაა, ძალიან დიდი პრობლემაა ტერიტორიული, ეს გენოციდი რაც თქვენ დაარქვით, მაგრამ ამას უნდა დაჯდომა, ამას უნდა საუბარი, ამას უნდა ჩამოყალიბება. ამას მსგავსი რიტორიკით რომ ხელებს ულოკავთ ჩამოვიდნენ სამხო რაღაცა მსგავსი სიტყვით არ შეიძლება ესე. ეს კიდევ ერთი დარტყმა იყო ქართული ეკონომიკას და სააკაშვილმა გააკეთა განცხადება პირდაპირ ეთერში. დაარტყა ბანკებს და ესა პანიკა მოსახლეობაში დაარტყა ქართულ დელეგაციას შეურაცხყოფა მიაყენა. დელეგაციას არ შეიძლება ესე. მართლა არ შეიძლება ესე.
მაგას დავამატებ, როდესაც საუბარია წინა ხელისუფლების მხარდაჭერების მხრიდან, რატომ მაინც და მაინც რუსული ბაზარი, მე შევახსენებ თუნდაც წინა ხელისუფლების ჩინოვნიკებს, რომ სწორედ მათი ხელისუფლებაში ყოფნის დროს საქართველოში ძალიან ბევრი სტრატეგიული ობიექტი სწორედ მათი ხელისუფლებაში ყოფნის დროს გადაეცა რუსებს საკუთრებაში და სხვა მრავალი ფაქტი მოხდა რუსებთან დაკავშირებით წინა ხელისუფლების მხრივ, რომელიც კითხვის ნიშანს აჩენს. ორიგი ზარი გვაქვს ეთერში, გისმენთ? მოგესალმებით. თემა გაქვს აღებული. მართალია, კი ოკუპაცია მოხდა, სამხედრო კონფლიქტი, ეს არის ძალიან ცუდი, მაგრამ მე ვთვლი, რომ ეხლა წინასწმენელმა მამაკაცი არ ჩანდა, რომ ახალგაზრდა იყო. თუ ცხოვრებამ არ ასწავლა რაღაცა მაინც მამაკაცს ეხლა მე პრეტენზია. ვიზია საუბარი უკაცრავად. ეკონომიური თვალსაზრისით მართლა ჯობია, იმიტომ რომ ხვალ შეიძლება იყო კონფლიქტი, კარგით, მაშინ გერმანიათანაც ჰქონდა ომი სხვადასხვა ქვეყნებს, შემცა სხვა ქვეყნებს ერთმანეთში ომობენ, მე მშვიდობა და ესე იგი ნიშნავს, რომ ეთაბილიზმმა გაუჩერდეს, მაგრამ რატო არ ფიქრობენ იმას, რომ ერთი სამეგრელო კუთხე ისე ულამაზესი ხო ჩვენი საქართველოში მაგი ცხოვრობდა ზუსტად რომ გაქონდათ იქ რუსეთში ყველა თავისი პროდუქტი და მშვენივრად ცხოვრობდა ხალხი 2 და 3 და 5 სამფულიანი სახლები ჰქონდა ეს ვიცით ეს დრო მამაკაც უნდა ახსოვდეს ის დრო და მეორეც ერთი კიდე ტერიტორიულადაც ახლოს არის ამაზე ხარჯი არ დაიხარჯა დაში არ დაიხარჯება ხარ ამას დიდი მნიშვნელობა აქვს და ეხლა ჩვენი პროდუქცია სხვათა შორის აი იმაზე წინ გასმალდავეკა ორგანოლექტორი თვისებები ჩვენი ხილია თუ ბოსნეულია სოფლიოში აღიარებულია როგორც ესე ლაბორატორიულად ორგანოლექტორი თვისებები და ამიტომაც მე ვფიქრობ იმას რომ იმ ამერიკელებს იმ ევროპელებს უბრალოდ ტერიტორია უნდა იმიტომ რომ ვაშლი აქ ყველაზე გემრიელია მთელ სოფლიოში რომ აღიღოთ ცხავი იდრი პამიდორი ხორცის ხორცის გემრიელი იმიტომ რომ ჩვენ საქართველოს ბალანსაძოვს ძროხას რძეს ყველაფერი იციან კარგად და ასე ვფიქრობ ჩვენი ტერიტორია უნდა და არა მოსახლეობა უფრო ეგ უნდა და ამიტომაც ამცირებენ მოსახლეობას ყველანაირად მაგრამ ეს შეჩერდება აუცილებლად მე მჯერა საქართველოს ისე აღწევდება იბერია როგორც ამბობენ და ის ვაჭრობა უნდა იყოს დიდ რუსეთთან აუცილებელია ვაჭრობა რა რას ნიშნავს ეს კი არ ვამბობ მე ხა ჩაიხუტო დადაიხუტო მაგრამ ვაჭრობა ესეთი რამ არის რომ ეს ცნობილი ფაქტი არის რომ ეკონომიის პოლიტიკური ხარვეზები რომელიც იყო მე ვთქვი ხარვეზები და თქვა უბედურებაც ხო ის სხვა თემაა და ეს ვაჭრობა სხვა თემაა ეს აუცილებელი იმიტომ რომ კაცობრიობა მაგით ცხოვრობს მაგით არსებობს კაცობრიობა ჩვენ რა დავარშავეთ ისეთი რომ კაი ჩავიკეთოთ მაშინ ჩავიკეთოთ აგერ როგორც თურქეთის შევა ჩვენგან გააქვს ყველაფერი აბსოლუტურად მთელი ეს პროდუქცია იქიდან შემოდის უგემური გემოთოვარა არანაირი გიდა ხახვია გიდა კიდრია პამიდორი გიდა ხილია რა გიდა უგემური და აქედა გემრები გადის იქ და ჩვენ რაც ვიკეთებთ ამის გამაგები აი გამაკაც ვეკითხები მე რომ დარეკა და რომ ამბობს რომ არა ეგ არ უნდა იყოს და არ უნდა ხდებოდეს ეკონომიური ურთიერთობა რუსეთთან რა თვითონ მაშინ ჩამოდის თურქული უგემური და ჩამოს თავის ოჯახს აი ესე ვეთქვი მე მაგას და მაპატე ცოტა აუზელდი კიდევ ეხლა კაცია და აფიქროთ რომ ესე იგი ეს საჭიროა ყველაფერი დაალაგდება აუცილებლად ყველაფერი დაალაგდება საქართველოს კუთხესაც დავიბრუნოთ ყველაფერს მაგრამ ეს ხომ უნდა ვიფიქროთ ჩვენ რომ გვჭირდება აუცილებელი ესა ერთი თომის მეურნეობა თუ განვითარდა ხო აგრარული ქვეყანა საქართველოს თავისი მოდგმით თავისი ისტორიული თვისებებით აგრარული ქვეყანაა ჩვენ არ ვართ ჩვენ კომპიუტერებს ვერ ვიგონებთ არც ვიგონებთ და არც ვიცი შემდეგში შეიძლება იყოს მაგრამ როგორც თავისი თვისება ხო ჩვენ ვართ საქართველოს არის აგრარული ქვეყანა აქ უნდა იყოს საოცრად განვითარებული სოფლის მეურნეობა გლეხობა რო იცხოვრებს ქალაქის კარგად იცხოვრებს თბილისის კარგი იქნება ქუთაისის კარგი იქნება ყველაფერი როგორც სოფელი უნდა აღდგეს ფერზე ერთი ხალხი დაბრუნდება თავის მიწა-წყალზე და იქ ოჯახები და ყველანაირად ეკონომიკა ძლიერად იქნებიან როგორც ხელშეწყობა უნდა იყოს იამატა თოხი და ბარი და ტრაქტორი ასე ვთქვათ უნდა მისცენ რომ ის დაინტერესებული იყოს და რომ ამბობენ რომ ქართული გლეხები ზარმაციაო არავითარ შემთხვევაში ამას არ ვეთანხმები ზარმაცი კი არა ისეთი მშრომელი რომ ჩინელებზე მშრომელია ქართული გლეხი ეხლა არაფერი არ აქვს და დღე და ღამე მიწაზე მიჯაჭვური მაინც ვისაც რაღაცა შემორჩა კიდე
ეს ჩემი აზრი არის. მადლობა. მადლობა ზარისთვის. ნუ სწორედ აღნიშნა ჩვენმა მსმენელმა საქართველოს ძალიან ბევრჯერ ჰქონდა სხვადასხვა ქვეყნებთან ომი, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ მუდმივად უნდა იმყოფებოდეს იმ ქვეყანასთან სავამარო მდგომარეობაში, თუნდაც ისტორიული წარსულიდან რომ გადავხედოთ საქართველოს, თუნდაც მეზობელ სახელმწიფოებთან, თუნდაც არამეზობელ სახელმწიფოებთან მუდმივად ჰქონდა ომები, მაგრამ დღეს ამ სახელმწიფოებთან საკმაოდ კარგი ეკონომიკური ურთიერთობა აქვს და პოლიტიკური ურთიერთობაც დამყარებული და მე იმედს ვიტოვებ, რომ რუსეთთანაც იგივე შეძლებს საქართველოს. ორი გიზარი გვაქვს ეთერში. ეს დავამატებდი აზარია, კი ბატონო. გისმენთ? გამარჯობა. მოგესალმებით. მოგესალმებით ძალიან წვიანი ახალგაზრდების ჯანდაბის. მადლობა. მოგესალმები. დიდასწორად ხარ ბატონო, უდიდეს პატივისცემას. დიახ, რუსეთის ბაზრის გახსნა სასაკურველია ეს ეკონომიკისთვის და საერთოდ აღორძინებისთვის ძალიან კარგია, რაც შეეხება იმ ბატონის გამოსვლას, იმის წინაშე ვერ დავეთანხმები, იმიტომ რომ გენოციდი საქართველოს მოსახლეობას მოუწყო მესამე ძალამ, რომელმაც დააპირისპირა ორი მართლმადიდებლური ქრისტიანული სახელმწიფოები ერთმანეთს თავიანთი პირადი მიზნებისთვის და აქ დაასრულა წინა ხელისუფლებას იყო მათი სატელიტები და ეხლა ცდილობენ საბოტაჟის საშუალებით შეაფერხონ ეს განვითარება, რაც საქართველოს სჭირდება. დიდი მადლობა. მადლობა ზარისთვის. ეს დავამატებდი რომ მინდა ისევ იმ ბატონს უპასუხო. ჩვენ ჩემო ბატონო, არც ბელგია გაგვიცვლის ტერიტორიას, არც მექსიკა და არც კანადა. სანამ დედამიწა იარსებებს, საქართველოს ყოველთვის იქნება კავკასიის რეგიონში და საქართველოს ყოველთვის იქნება იმ სამეზობლოს გარემოცვის ქვეშ, სადაც ეხლა ვართ. აქედან გამომდინარე, დროა უპრიანია და ჯობია, რომ პირველ რიგში ჩვენ სამეზობლოსთან დავალაგოთ ურთიერთობები, ჩვენ სამეზობლოსთან დავალაგოთ ეკონომიკური ურთიერთობები, რომ რეალურად მართლა მოხდეს ამ ქვეყნის განვითარება და მართლა მოხდეს ამ ქვეყნის ეკონომიკის წინსვლა. სხვა შემთხვევაში ტერიტორიული სიახლოვე ეს გინდა არ გინდა, ფაქტია ძალიან ელემენტარული, თუნდაც ნებისმიერი ტიპის იმპორტი და ექსპორტი გაცილებით იაფია შენს მოსაზღვრე ქვეყანასთან, ვიდრე რამოდენიმე კონტინენტის იქით. აქედან გამომდინარე, სავსებით ლოგიკურია, რომ აუცილებელია ეს მართლა სასიცოცხლოდ, რომ ჩვენს რეგიონში, კავკასიის რეგიონში იყოს მართლა მშვიდობა, კოჰაბიტაციური ცხოვრება და რეალურად მოხდეს ეკონომიკური ერთიანი კავკასიური ეკონომიკური იდეის განვითარება. ორი გიზარი გვაქვს ეთერში, გისმენთ? სულ ეხლა მე ვიყავ და ეხლა გამსენ პასუხს იმ ქალბატონებს და ბატონებს. გერაცვალე ჩვენ არ გვაქვს ომი გვეომება რუსეთი, ამიტომ თუ რუსეთს არ უნდა ჩვენთან ომი წაიყვანოს თავის ჯარებით საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიები პირველი, მეორე მაგათი ეხლა ეხება ელემენტარულად რაღაცები არის, კარგი გასაგებია რუსეთში წაიღებ ამ პროდუქტს, მაგრამ შიდა ბაზარზე აიღო პროდუქტების ფასი აიწევს, ამაზე ვეღარ ფიქრობენ. ჯერ იმას ამბობთ, რომ ბაზარი არ გვაქვს და მე იმას ამბობს, რომ თურქეთში თურმე დიდი ბაზარი ხორები აქედან კარგი საქონელი გაქვთ და იქიდან შემოაქვს ნაგავი. ეხლა თქვენი ლოგიკა ეს ამიხსენეთ და როცა მიდიხარ ხოლმე, მაგრამ იქნება დაუძახოთ თქვენს ოპონენტებს და დაიშვა თქვენ გვერდში და ვისაუბროთ ასე და ვნახავთ ერთი რომელიც გადაწონეთ. გეყოფათ ეს ამდენი სურპრიზულობა და ხალხის მოტყუება. კეთილი, მადლობა, გაგცემთ პასუხს. რა თქმა უნდა, არსებობს რუსეთზე დიდი ბაზრებით, მაგალითად ჩინეთი. და მე მახსოვს, როდესაც ჩინეთში გაიტანეს ქართული ღვინო, საქართველოს ხელისუფლება როგორი ზარზეიმით შეხვდა, რომ აი ჩვენ რუსეთზე დიდი ბაზარი დავიფყარით, მაგრამ აღმოჩნდა შემდგომ, რომ თურმე ჩინეთში რელიგია კრძალავს სასმლის მიღებას და ჩინელების დიდი პროცენტი თურმე ქართულს კი არა, საერთოდ ღვინოს არსვავს. და შესაბამისად, როდესაც საუბრობთ უფრო დიდ ბაზრებზე და უფრო განვითარებულ ბაზრებზე, უპირველესად ჯერ უნდა გამოვიკვლიოთ იმ ბაზარში არის თუ არა იმ მოთხოვნა იმ საქონლის, რომლის შეტანის პერსპექტივაც ჩვენ გვაქვს. მეორე, ჩვენ უნდა ასევე უნდა ჩატარდეს ანალიზი, რამდენად არის იქნება იმ რეგიონში თუ ქვეყანაში მოთხოვნა ქართულ პროდუქციაზე, რადგან ხშირად ჭირდება ამას ძალიან დიდი მარკეტინგი. მეორე, ჭირდება ამას ტრანსპორტირება და რაც ძალიან დიდ ხარჯებთან ადის და ბუნებრივია, როდესაც საუბარია ქართული ღვინის გასაღებაზე, თუნდაც პირობითად რომ ავიღოთ, აქ
უნდა დავითვალოთ, რამდენად ეფექტური იქნება ამა თუ იმ ბაზრის დაკავება იმ რეგიონში, სადაც ჩვენ გვაქვს სურვილი, რომ ქართული ღვინო იყოს წარმოდგენილი. მორიგი ზარი გვაქვს ეთერში, გისმენთ? ალო, დიახ. მე მოусმინე ახლა ის კაცი რომ გამოვიდა და გამოაცხადა რომ რუსებმა გენოციდი მოგვიწყენა. რუსებმა კი არ მოგვიწყენ შულო გენოციდი, გენოციდი საქართველოში მოაწყო სააკაშვილმა და კაცოხა დღესაც უწყობს. დღევანდელი მაგის გამოსვლა ნახეთ ბაქოდან რომ დაბრუნდა რა თქვა? დიახ. მიხედეთ მაგას. მადლობთ. ნუ მე იცავ დაუბრუნდები. მე მაინც დაუბრუნდები იმ თემას, რასაც საუბრობდით, ეს იყო ქართული პროდუქციის შესვლა, თო რუსულ ბაზარზე. რუსული დელეგაცია სწორედ ამ მიზნით ჩამოსული და ადგილზე სწავლობს საქართველოში ქართული პროდუქციის ხარისხს. რამდენად გამართლებულია ასეთი ქმედება, რომ ჩამოდის მეზობელი ქვეყნის დელეგაცია და სწავლობს ადგილზე და რამდენად პერსპექტიულია ასეთი ქმედება მომავალი ურთიერთობისთვის. ეს რა თქმა უნდა არის პერსპექტიული, ეს რა თქმა უნდა არის ეგრეთ წოდებული დაახლოების და კეთილი ჟესტის ნაბიჯი, მაგრამ როდესაც ქართული სტუმართ მოყვარეობა და ეს ჩვენ შეეშალა ჩვენს პრეზიდენტს, რომ პირდაპირ მნიშვნელობით ძალიან დიდი შეურაცხყოფა მიაყენა, გალანძღა, დელეგაცია გალანძღა, რომ ისინი ჩამოვიდნენ და მით უმეტეს დაამსიდა ჩვენი თანამოქალაქეები, რომ ისინი მათ ხელს ულოკავენ და კანკალით უსხავენ ჩვენი წარმოებლები მათ ღვინოს. მე ვკითხავთ, ეს არის ძალიან დიდი შეურაცხყოფა ქართული ხალხის და კონკრეტულად იმ პიროვნებების, რომლებიც მათთან იყვნენ შეხვედრაზე, უნდა მოთხოვოს ამ ხალხმა პასუხი. მე მგონი სავსებით ოთო მორიგი ზარი გვაქვს და გავავსროთ, გისმენთ? ალო, დიახ. გამარჯობა. მოგესალმებით. დენეცვალე ორჯერ დარეკა ზურა ბარბაქაძემ ახლა წეღანაც გენოციდი მოგვიწყო. ეგ ბატონი ბრძანდება ყოფილი ედპს წარმომადგენელი, რომელმაც გახსოვთ ედპს ხალხმა დაუშავა ქვეყანას და ამიტომ მაგას უფლება არ აქვს თქვას, რომ რუსეთის ჯარს თვითონ შემოუწონან და დაძვდნენ რუსეთში ქვეყნის დასაქცევად. ზურა ბარბაქაძე, რომელიც რეკაც ორჯერ დაგირეკა თქვენ. ვინ უკაცრავად? ვინც გვირეკავდა? ზურა ბარბაქაძე, აი ორჯერ დარეკა. დიახ. დიდი მადლობა. მადლობთ. როგორც ჩვენმა მაყურებელმა აიწმა მოიცნო მეორე მაყურებელი და ძალიან საინტერესო ფაქტია. ხონდით ხალბატონებო და ბატონებო თემას ნუ გავექცევით და ვილაპარაკოთ ეკონომიკაზე და არა პოლიტიკაზე, ედპ-ზე, ნაცმოძრაობაზე და ასე შემდეგ. მე მგონი ჯობია. რაც შემთხვევა ამ დელეგაციის ჩამოსვლას ოთარ, ამ შემთხვევაში ვფიქრობ მსგავსი ნაბიჯ ნელ-ნელა მოქმედებებით რეალურად წავამართლეს ყველაფერი წინ და მათი შეფასებით პოლიტიკური კეთილინებით ორივე მხრიდან ერთხელ და სამუდამოდ ამ ყანდაღებულ თემას დავამთავრებთ და ქართული პროდუქტი დაბრუნდება რუსულ ბაზრებზე. ჩვენ ნელ-ნელა დასასრულისკენ მივდივართ თოთო და მე მინდა ამასობაში კითხო ერთ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე, რომელიც საზოგადოებაში საკმაოდ ორჭოფობა გამოიწვია. ისევ მინდა შევეხო პრეზიდენტის ინიციატივას, საკმაოდ ისე გვიწევს, რომ თითქოს მარტო პრეზიდენტის ინიციატივების და მისი განცხადებების განხილვა გვიწევს, მაგრამ რა ვქნათ? ისეთ განცხადებებს აკეთებს, რომ უბრალოდ ვერაულით ასეთი ფორმატის გადაცემებში მისი კომენტარების შეფასებებისაგან. მე მინდა კითხო შენ ეკონომიკურ ამინისტიაზე, რომელთაც გამოვიდა პრეზიდენტი სულ ცოტა ხნის წინ ამ ინიციატივით. კი ბატონო. არის საზოგადოებაში გარკვეული ხალხი, რომელიც ფიქრობს, რომ უნდა მოხდეს ქვეყანაში ეკონომიკური ამინისტია, თუმცა მეორე მხრივ უმრავლესობა ამას ეწინააღმდეგება, ხედველობაში მაქვს საპარლამენტო უმრავლესობა და ამბობს, რომ ჩვენ არ დაუშვებთ ეხლა. ძალიან კარგი. მსგავსი თხოვნით მიმართეს ყოფილ პრემიერ-მინისტრს მანო მერაბიშვილს. მე ზუსტად ტექსტი არ მაქვს ციტირებას ვერ გავაკეთებ, მაგრამ მან თქვა, რომ ქვეყანაში, როდესაც ადამიანს ოდესმე მაინც კიდევ შეიძლება გაიფიქროს, ზუსტად ციტირება ზუსტი არ არის, ეს ვაკეთებ ჩემეული ინტერპრეტაციით. მაგრამ შინაარსი იგივე, იდენტურია, რომ კიდე აქვს გაფიქრების შანსი, რომ წაუწდება რამეზე ხელი, ან რამე მსგავსი შინაარსის მქონე რაღაც ტექსტით. საქართველოში იქამდე ეკონომიკური ამნისტია არ განხორციელდება. დღეს ვანო მერაბიშვილი, მისი გუნდი, ნაციონალური მოძრაობა, კრიმინალური ორგანიზაცია, მოდი ესე დავარქვათ, გამოდის ინიციატივით, რომ ქვეყანაში საჭიროა და მოითხოვეს ეკონომიკური ამნისტია. რატომ? რომ გიგი უბულავამ სახელმწიფო ბიუჯეტის სახსრები მიითვისა, რიყის ტერიტორიაზე მოხდა რაღაცების გათეთრება და იგი არ დაიჭირონ? არა, ძალიან საინტერესო კითხვაა, ხომ? რატომ?
რომ მათ თავიანთი მმართველობის პერიოდში ჩადენილი დანაშაულები ეპატიოთ? მე მგონი ეს არასწორია. ძალიან არასწორია ეს. აბსოლუტურად ყველა დანაშაული. ოტო სარიკლობს და გაუგრძელებს შემდგომ. გისმენთ? საღამოშიდობით. მოგესალმებით. ნუ აღმაშფოთა იმ ბატონის გამოსვლამ და ძალიან მინდა რომ უპასუხო. მე არ ვიცი ის ბატონი ვინ არის, მაგრამ ნუ ხა მისი საუბრიდან გამომდინარე უკვე გასაგებია, ხო? და ეხლა თქვენ ახალგაზრდები ხარ და არც გიპასუხიათ, მაგრამ ცრუპენტელობაში გდებთ ბრალს. ცრუპენტელობაში მე მგონი თავის პრეზიდენტს უნდა დაძდოს ბრალი. და არა თქვენ. ეს ერთი. მე მეორე, გამაგებინეთ რატო უნდა ვთქვათ ესეთ ბაზარზე ვარი, როგორც არის რუსეთის ბაზარი. შეიძლება არ აგვაშენებს და ძალიან არ გაგვამდიდრებს, მაგრამ ერთ-ერთი პლუსი ჩვენთვის ეს იქნება. რატო უნდა ვთქვათ ვარი, მთელი მსოფლიოს ქვეყნები ირხდიან მაგ ბაზარზე. ეხლა თურქეთმა და ნაკლები უკნა საქართველოს ვიდრე რუსეთმა, ნაკლები ოკუპაცია გააკეთა. დაუკლარჯეთი თურქეთში არის, ხო? ნახევარი ტერიტორია თითქმის. და ვერ გავიგე, მაშინ თურქეთიც აღარ გქონდეს ხო ურთიერთობა? აი გერმანიასთან ხო ქონდა რუსეთს ომს, არა ფაშიზმთან. მაშინ არც გერმანიასთან არ უნდა გქონდეს ურთიერთობა. რა შუაშია ეკონომიკა და რა შუაშია პოლიტიკა? ვერ გავიგე, ნუ აი რატო უნდა ვთქვათ ვარი? მადლობთ. მადლობთ. გესაკვირით. ოთარ წინ თემას დაუბრუნდები და ერთ ვიტყვი რომ ეს იქნება დღევანდელი მოქმედი ხელისუფლების შეცდომა, რომ რომელიმე ნებისმიერ საქართველოს მოქალაქეს ეპატიოს და კონდეს ამნისტირება მის ეკონომიკურ და საფინანსო დანაშაულს. ეს არის მართლა დანაშაული. ეს არ შეიძლება. ჩემი აზრით განცხადებაც კი იწვევს პირველ რიგში ერთს, როდესაც საუბარია სწორედ 1 ოქტომბრამდე ჩადენილ ეკონომიკურ დანაშაულებზე, რადგან ამითვე ჩდება აღიარებს წინა ხელისუფლება იმას, რომ მათ ყავდათ პრივილეგირებული ბიზნესმენები, ყავდათ პრივილეგირებული ადამიანები, რომლებსაც არ არსებობდა კანონი, არ არსებობდა სეზარ ჩუჩელის ვარიანტი, მისი ბიზნესის დაკარგება. მრავალი ფაქტის მოყვანა შეიძლება. ქალაქის მერი გიგი უგულავა. მრავალი ფაქტის მოყვანა შეიძლება ამასთან დაკავშირებით, თუმცა ცხადია, რომ ეს ფაქტიც კი არის დასტური იმისა, რომ წინა ხელისუფლება აღიარებს, დღევანდელ ნაცმოძრაობა აღიარებს, რომ მათი ხელისუფლებაში ყოფნის დროს ადგილი ჰქონდა ეკონომიკურ დანაშაულებებს, ჰქონდა შერჩევით სამართალს და დღეს ესენი ითხოვენ სწორედ ამ ადამიანების ხელშეუხებლობას, რომლებიც წლების განმავლობაში სარგებლობენ ძალიან დიდი პრივილეგიებით და სწორედ მათი წახალისების გამო იჩაგრებოდა ძალიან ბევრი ადამიანი, ბევრს ენგრეოდა ოჯახები, ჩდებოდნენ ციხეში, სხვადასხვა დატერორების თუ სხვადასხვა ზეწოლების საფუძველზე სამწუხაროდ ჩვენი დრო რომ საქართველოში მაღალი თანამდებობა არასოდეს არ უნდა იყოს იმის გარანტი, რომ ხელი ეწეფებოდეს ეკონომიკური დანაშაულის თუ ბიუჯეტის არამიზნობრივ ხარჯებზე. ეს არის დანაშაული და ყოველი მსგავსი პრეცედენტი ნებისმიერი მთავრობის შემთხვევაში უნდა იქნეს დაჟილი უმკაცრესად. ყველასთვის უნდა იყოს კანონი თანაბარი, მიუხედავად მის წარმომავლობისა და მის თანამდებობისა, როგორც არის კონსტიტუციით განსაზღვრული. მე იმედს ვიტოვებ, რომ გამოსწორდება უფრო საქართველოში როგორც ეკონომიკური, ასევე სამართლებრივი სიტუაცია. მადლობას გადაგიხდოთ ჩვენთან მოგზაურობისთვის. მე იმედი მაქვს, რომ სხვა დროსაც მოგზანდებით და ვისაუბრებთ საკმაოდ საინტერესოდ ეს შეფასებებს, ნუ როგორც ჩანს ჩვენი ზარებიდან ირკვევა, რომ საკმაოდ საინტერესო საუბარი გამოგვივიდა, რადგან ჩვენი მაყურებელიც ჩაერთო და ამიტომ ჩვენ კიდევ გავაგრძელებთ გემშვიდობებით მომავალ ხუთშაბათამდე. კარგად ბრძანდებოდეთ.